საქართველოს ვიცე-პრემიერის კახი კალაძის პირველი კომენტარი ჟურნალისტებთან ქვეყანაში გამწვავებულ კრიმინოგენულ სიტუაციასა და მის მიმართ წაყენებულ ბრალდებებზე, რომელსაც თბილისში სოსო ჯოხაძის მკვლობის შემდეგ ჩატარებული სპეცოპერაციებისას დაკავებულთა ოჯახის წევრები უყენებენ კალაძეს, რომ ამ დაკავებებით პირდაპირ იყო დაინტერესებული ქვეყნის ვიცე-პრემიერი, რომელმაც მათი განცხადებით მანამდეც არაერთხელ შემოთვალა, რომ სპეცოპერაციისას დაკავებულებს წინა საარჩევნოდ ქვეყანა დაეტოვებინა და ამ შემოთვლა მოლაპარაკებებში კალაძის მეუღლის ძმა იყო ჩართული. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას დღის ამბებს. 4-ზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გულდა საცხოვრია, რომ ამდენი წილის სამება ისმის, თუმცა მე ძალიან კარგად მისმენს ჩვენ საარჩევნო პერიოდში ვიმყოფებით, ყოველთვის როდესაც არჩევნები ახლოვდება, ხან მარშრუტების ბიზნესის საქმეს მომბრალებენ, ხან ხუდონი თითქოს ჩემი საკუთარი პროექტია, ეხა ბოლოს გავიგეთ თითქოს გორში ქარის ელექტროსადგური ჩემი საკუთრება არის, მზის სადგურები, რომელიც საომალოდ არის დაგეგმილი, ესეც ჩემი ყოფილა და ათასი სიბინძურები, ეხა ველოდები ჩემი ძმის მკვლელობის საქმის ახლიდან წარმოჩენას საზოგადოებისთვის და შეიძლება კენედის მკვლელობაც თავიდან განიხილონ და ესეც მე დამაგრო. თუ ამ ოჯახს მე მათ ადამიანურად თანაუგრძნობ, მეუღლეებს, დედას, თუ მათ რაიმე მტკიცებულება გააჩნია იმისა, რომ ჩემი მხრიდან იყო რაიმე ზეწოლა, რაიმე მითითება იმისა, წარუდგინონ ეს შესაბამის სამსახურებს და მოვიტყვი, რომ დაიწყო სამმართველობის გამოძიება, რადგან მე ვფიქრობ, ყველა დაიღალა ამდენი წილის სამებით. მე საზოგადოებაც, თუ ფიქრობენ, რომ ისინი მე მორალურად ამით ამანგრევენ, ეს ნამდვილად არავის არ გამოუვა, რადგან მე ცხოვრებაში ძალიან ბევრი ტკივილი, ძალიან ბევრი რთული ბარიერი მაგ გამოვლილი და ან მიმართონ გამოძიებას, ამოიღონ სატელეფონო ზარები და შესაბამისად ყველაფერი ნათელი გახდება. და ნიკამელიას როგორ უპასუხობთ? ქუჩა ჩაიბარა, ან დაპირისპირებები რაც ხდება? არა, საინტერესო ნიკამელია, მაგრამ სერიოზულად მეკითხები, სერიოზულად პასუხობთ. ანუ კრიმინალურ გარჩევებთან დაკავშირებით ხშირად მოგიხსენიებენ, რატომ როგორ ხდება? საარჩევნო პერიოდია, გითხარი თქვენ დაკავშირებით და ნორმალურია. როდესაც ინა საარჩევნო კახეკალაძე, რომელიც არის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი, განხორციელდა შეტევები, გახსოვს 2013-2014 წლის არჩევნებზე, ასე რომ ეს ქართულ პოლიტიკაში სიახლე არ არის. თუმცა ჩვენ შევცვლით იმ რეალობას, რაც სამწუხაროდ დღეს ქართულ პოლიტიკაშია და საქართველოში პოლიტიკა აბსოლუტურად სხვა საფეხურზე გადავა. ბაშურზე ხომ მე მოვისმინე გუშინ, რომ კალაძემ ფეხი დამიდო, ფეხს მიდებს თუ რაღაც ანალოგიურ განცხადებებს მიმასის, როდესაც სპორტში ვიყავი, ფეხურს თამაშობდი, ზიდანი, რონალდო, რონალდინიო აკეთებ და ხომ კალაძე ფეხს მიდებს და ხომ ვფიქრობ, ცოტა დღეს უხერხულია ამ ადამიანების ერთმანეთთან შედარებით. ბაშული არის არშემდგარი ადამიანი, უცხოდად არ არის ბაშული საინტერესო. არც მისი არც მხოლოდ არც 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 ის დოკუმენტი და მისი გასაჭირო დოკუმენტი სასამართლოს მიმართულა ჩაუვლია. მე არა ვარ კონკრეტული ამში, რომ იურიდიულად რასაფუძვლები არსებობს ამ დოკუმენტის სასამართლოს მიმართულა. აი ასეთი პასუხები გასცა კახი კალაძემ მის წინააღმდეგ წამოყენებულ ბრალდებებს, რაც დღეს თბილისის ქუჩებში ხდება, ერთგვარი პრელუდია. გარკვეულ ეჭვს ბადებს ასეთი მასობრივი შემთხვევები, რომ საზოგადოებისთვის რაღაც სასიამოვნო არ იგეგმება. ეს შემთხვევები მიჩენს ხელოვნურობის განცდას, ეს